თავიდან მე არ ვირჩიე ყველა, მაგრამ ეს საუკეთესოები მერე დრომ დამიტოვა. ეგრეა ეს, რომ ადამიანი ხო ხშირ შემთხვევაში ირჩევს ძალიან ბევრს რა, გარემოსვალი აქვთ რა და იძახიან რომ მე ბევრი მეგობარი მყავს და იქიდან რამოდენია მე ერთგული მერე, საქმე მაგაშია ეს და ყველაზე ერთგული არის იცოდე ღმერთი. ღმერთი არის ერთ-ერთი უღალატო, რომელიც არასდროს არ გიღალატებს. ყველა ადამიანში არის რაღაც ეგოიზმი ჩადებული, ყველა ადამიანში არის ღალატი ჩადებული. ხო და აი არჩევნები რო დაუდგებ ადამიანს, ხო, იქ ძალიან რთულია ეს, რომ საკუთარ თავს გადააბიჯო და მერე სხვისთვის იცხოვრო და გააკეთო სხვისთვის რაღაცა. აი ღმერთი კიდე მაგას არ აკეთებს, ყოველთვის ბოლომდე გვერდში მოდგა ადამიანს და ყოველთვის თანადგომას უწევს და ნუ გეშაძლოს. და აი მაგ შემთხვევაში ხო აი ჩვენ ადამიანებს ხანდახან ეგენი რაღაც არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ ეგ არის სიყვარული. სიყვარული რა არის სხვა? სხვისთვის ცხოვრება არის, სხვა ადამიანისთვის იცხოვრო,